1605 წელი ძიმე გეოპოლიტიკური გარდატეხებით და სისხლის მღვრელი ომებით ცნობილი თარიღია კავკასიის ისტორიაში. რადგან ამ წელს ირანის, ოსმალეთის და რუსეთის ინტერესები ისევ აქტიურად დაეტაკა ერთმანეთს ამ რეგიონში. 1605 წლის იანვარში რუსეთის ჯარებმა ბუტურლინის სარდლობით საშამხლოს შეუტია. დაღესტნელი ხალხები, ყუმიხები, ლაკები და დარგუელები დაამარცხა და მათგან დასახლებული ტარკის მხარე დაიკავა. სწორედ ტარკზე გადიოდა იმ დროს შირვან დარუბანდიდან ჩრდილო კავკასიაში გადასასვლელი მსოფლიო მნიშვნელობის სავაჭრო საქარავნო გზა. ტარკი ასევე საშამხლო სახელმწიფოს ერთ-ერთ ძირითად ცენტრს წარმოადგენდა და მისი აღება წინ გადადგმული დიდი ნაბიჯი იყო იმ გეგმის მიხედვით, რომელიც ბორის გოდუნოვმა და ალექსანდრე კახთა მეფემ დაისახეს. ამ გეგმის მიხედვით კი კახეთის ლაშქარს სამხრეთიდან უნდა შეეტია საშამხლო საზურებისთვის. იმ 1605 წელს შაჰ-აბასის მთავარი მეტოქე ამიერკავკასიაში ოსმალეთის იმპერია კი იყო, მაგრამ შაჰი არანაკლებ ხიზლად ადევნებდა თვალს რუსეთის ჯარების მოქმედებას დაღესტანში, ჩრდილო კავკასიაში. გარკვეული სადავეების ხელში ჰქონდა რუსეთის საკითხში, რადგან მის კარზე იმყოფებოდა ფაქტიურად საპატიო ტყვეობაში რუსეთის მთავარი მოკავშირე ამიერკავკასიაში ალექსანდრე კახთა მეფე. და როგორც შაჰ-აბას ამ ნიჭიერ პოლიტიკოს ჩვეოდა, ის ასეთ გეოპოლიტიკურ კავკასიური კვანძიდან რამდენიმე კურტყვის ერთად დაჭერას აპირებდა. შაჰ-აბასმა ორი კურტღელი ჯერ კიდევ წინა 1604 წელს დაიჭირა, სანამ ოსმალეთის ძირითად არმიასთან მოუწევდა გარდაუვალი დატაკება და სანამ ბუტურლინი საშამხლოს შეუტევდა. მან ზუსტად ივარაუდა, რომ ოსმალები ირანს ტრადიციულად მდინარე არაქსის ჩრდილო სანაპიროს გასწვრივ შეუტევდნენ და ამიტომ ირანის არმიით არაქსის სამხრეთ ნაპირებზე გამაგრდა. არაქსის ჩრდილო სანაპიროს მიმდებარე ტერიტორია ერევნიდან მოყოლებული ნახჭევანის ჩათვლით კი მთლიანად გააუკაცრიელა და გააუდაბურა. 1604 წელს აბასმა ამ მიწებიდან მთლიანად აყარა სომხები და ძველი ალბანური მოდგმის შემორჩენილი თემები და ისინი ირანის შიდა რეგიონებში გადაასახლა. ეს იყო შაჰ-აბასის მიერ ხალხთა მასობრივად გადასახლებების დასაწყისი. ერევნიდან მოყოლებული ნახჭევანის ჩათვლით შაჰ-აბასის ბრძანებით აყრილი მოსახლეობის სახლებიც კი გადაწვეს. მათი მოსავალი გაზიდეს, რადგან შაჰი ვარაუდობდა, რომ როდესაც ოსმალები არაქსის ჩრდილოეთიდან შემოუტევდნენ ირანს, მათ ამ გაუდაბურებულ ტერიტორიაზე ვერც თავშესაფარი უნდა ეპოვნათ და როცა სუფსათი შემოაკლდებოდათ ხანგრძლივი ლაშქრობის დროს, პურის მარცვალიც ვერ უნდა აღმოეჩინათ. შაჰ-აბასმა ჩრდილო არაქსის პირეთიდან აყრილი 350,000 ადამიანი საუკუნეების მანძილზე შუა აზიელი მომთაბარეების გამუდმებული თავდასხმებისგან განადგურებულ და გაუკაცრიელებულ ირანის შიდა პროვინციებში ჩაასახლა. ჩრდილო არაქსის პირეთის მაშინდელი მოსახლეობა, რომელიც შაჰ-აბასმა აყარა და ირანში გადაასახლა, ძირითადად მიწათმოქმედი ხალხებისგან შედგებოდა. მათ ირანში გადასახლებას ძალიან დიდი ეკონომიკური მნიშვნელობაც ჰქონდა, როგორც ირანისთვის, ასევე პირადად შაჰ-აბასისთვის. რადგან, როგორც წესი, მაშინდელი კულტურული მიწათმოქმედი მეაბრეშუმეობასაც მისდევდა, რადგან აბრეშუმი იყო ერთ-ერთი ძირითადი მთავარი პროდუქტი მსოფლიო ბაზარზე, ხოლო ირანის აბრეშუმის მონოპოლია პირადად შაჰ-აბასის ხელში და აბრეშუმის ვაჭრობასთან იყო დაკავშირებული ქალაქი ჯულფას პირწმინდა დაყრა და ირანის დედაქალაქ ისპაჰანში გადასახლებაც. სწორედ ამ გადასახლების შემდეგ შეიქმნა დღესაც არსებული ისპაჰანის სომხური უბანი ჯულფა. შაჰ-აბასის მიერ ირანში აყრა გადასახლებამდე
ქალაქი ჯულფა სოფლიო სავაჭრო საქარავნო გზებზე გაბატონებულ სომეხ ვაჭართა უდიდესი ცენტრი იყო. ჯულფელი ვაჭრები ერთგულად ემსახურებოდნენ ამიერკავკასიის აბრეშუმის მონოპოლიის მქონე ქართველ მეფეებს, შირვანშაჰებს, ჩრდილო კავკასიის მმართველებს და აზე ევროპის სხვა მონარქებს, ისინი ყველგან. მუდამ ქარავნებს ადევნებული და ქვეყნიდან ქვეყანაში მოგზაური ჯულფელი ვაჭრები ინფორმაციის გამავრცელებლებიც იყვნენ და საჯაშუშო საქმეთაც იყვნენ დაკავებული ამა თუ იმ ხელისუფალის სამსახურში მდგომები. ბევრ მათგანს კი ვაჭრობაზე მეტი შემოსავალი სადაზვერვო საქმიდან უფრო ჰქონდა, რადგან ძვირფასი ინფორმაცია მაშინაც ძვირი ღირდა და საჭირო ცნობების დროულად მიწოდებისთვის ძლიერნი ამა ქვეყნისანი კარგად იხდიდნენ. შაჰაბასმა კი ეს მსოფლიო სავაჭრო და საინფორმაციო სისტემის ერთ-ერთი ბუდეკალაკი ჯულფა ამიერკავკასიიდან ამოკვეთა და ირანში გადაიტანა. ჯულფელი ვაჭრები თავის სამსახურში ჩააყენა. სომხებს შაჰაბასის ირანში დიდი პრივილეგიები ჰქონდათ მინიჭებული, რელიგიურიც კი, რადგან იმპერიისთვის ესოდენ მნიშვნელოვან ვაჭრობის საქმეს ძირითადად სომეხი დიდვაჭრები მართავდნენ. მოგვიანებით ქართველების ირანში გადასახლებით შაჰაბასმა ირანის ჩამკვდარი მიწათმოქმედების კერები ააღორძინა და ქართველი არისტოკრატები ირანის სამხედრო და პოლიტიკურ ასპარესში აქტიურად ჩააგდნენ და თან თავარ დასაყრდენად გაიხადა. მიუხედავად ერევნის აღებისა და ნახჭევან ჩრდილო არაქსის პირეთის ოსმალთაგან გაწმენდისა, აღმოსავლეთ ამიერკავკასიაში შაჰაბას მაინც რთულად ჰქონდა პოზიციები. შირვანი და ყარაბახი კვლავ ოსმალთა ხელში იყო და ისინი აკონტროლებდნენ მთავარ საქარავნო მაგისტრალზე მდებარე ქალაქებს განჯას, შემახას, ბაქოს და დარუბანს. თბილისში და ქართლის სხვა საკვანძო ციხე ქალაქებშიც ოსმალო გარნიზონები იდგნენ. კახეთი ამიერკავკასიაში რუსეთს ეპატიჟებოდა, ხოლო რუსეთის არმია ბუტურლინის სარდლობით საშამხლოს უტევდა წარმატებით. უმთავრესი კი ის იყო, რომ ასეთ ფონზე 1604 წლის მიწურულს ოსმალეთის არმია სინან ფაშა ჯალალოღლუს სარდლობით ერევანს გამოცდა და შაჰაბასისგან გაუდაბურებულ გაუკაცრიელებულ ნახჭევანში შეიჭრა. ირანის ჯარები არაქსის სამხრეთ ნაპირზე გამაგრდნენ. ოსმალეთის არმია სინან ფაშა ჯალალოღლუს სარდლობით შაჰაბასის მიერ დაგებულ მახეში გაება. გაუდაბურებულ არაქსის ჩრდილოეთით ოსმალებს ძალიან გაუჭირდათ. ზამთრის სიცივე ძვალრბილში ატანდა და სურსათის უქონლობის გამო ჯარში შიმშილობა დაიწყო. იმატა დეზერტირობამ და სარდლებს შორის უთანხმოებამ. ამიტომ სინან ფაშამ სწორად შეაფასა რეალური მდგომარეობა და უკან დაიხია. ოსმალებმა ვანისკენ დაიხიეს, სადაც სინან ფაშამ ჯარის გამოზამთრება გადაწყვიტა. მართალია, არაქსზე გამაგრებულმა ირანელებმა უსისხლოდ შეძლეს ოსმალების მოგერიება ამჯერად, მაგრამ გენერალური ბრძოლა ჯერ ისევ წინ იყო. შაჰაბასმა სინან ფაშას უკან დახევით დრო მოიგო და ისევ ორი კურდღლის დაჭერას შეეცადა. 1605 წლის ცივი იანვარი იდგა და ოსმალების უკან დახევის გამო დრო უკვე შაჰაბასის სასარგებლოდ მუშაობდა. მან უპირველესად 30,000 საუკეთესო მხედრის მომზადება დაავალა ალავერდი ხან უნდილაძეს. ამ საუკეთესოთა შენაერთს ევალებოდა ვანთან გამოსაზამთრებლად დაბანაკებულ ოსმალთა არმიაზე მოულოდნელი თავდასხმა. ალავერდი ხანმა 10,000 მხედარი შაჰის გვარდიიდან იახლა, ანუ ის ყული ჯარი, რომელიც მთლიანად ქართველები და კავკასიელებით იყო შემდგარი. 20,000 საუკეთესო ყიზილბაში მეომარი აარჩია შაჰაბასის 120,000-იანი რეგულარული ჯარიდან.
артиллерия და მის მიერ ინგლისელ ძმებშერლებთან ერთად შექმნილი ირანის არმიის ცეცხლმსროლელის სისტემაც გაამზადა და გაზაფხულს დაელო და ვანში მდგარ ოსმალეთის ჯარებზე თავდასასხმელად. ვანთან გამაგრებულ ძირითად ოსმალურ ძალებზე ნაკლებად შაჰაბას არ აფიქრებდა შირვანში და ქართლის ციხე-ქალაქებში მდგარი ოსმალური გარნიზონები და რაც მთავარია კახეთის სამეფო. კახეთის სამეფო, რომელიც რუსეთს ეპატიჟებოდა ამიერკავკასიაში, შაჰისთვის ასეთ მძიმე დროს არადა ზუსტად 1605 წლის ცივიანვარს შემოუტია ბუტურლინის 7000 რუსმა მეომარმა დაღესტნის საშამხლოს ჩრდილო კავკასიაში. რუსეთის და ირანის ურთიერთობებში მე-19 საუკუნემდე სერიოზული სამხედრო დაპირისპირება არ მომხდარა. ამის მიზეზი კი უმთავრესად ამ ორი სახელმწიფოს საერთო მტერი იყო ოსმალეთის იმპერია, რომელიც მუდმივად ცდილობდა ამიერკავკასიის ქვეყნებზე გამავალი მსოფლიო მნიშვნელობის სავაჭრო საქარავნო გზების და მათზე მდებარე მდიდარი ქალაქების ხელში ჩაგდებას. ეს საქარავნო გზა კი შორეული აღმოსავლეთიდან და ირანიდან ევროპისკენ მიმავალი სავაჭრო ქარავნების გამტარი იყო, რომლებიც ქალაქ დარუბანდთან ერთვებოდა, ხოლო დარუბანდის კავკასიის ქედზე გამავალი ბუნებრივი დერეფნით უკავშირდებოდა ჩრდილო კავკასიას, იქიდან კი რუსეთისა და ევროპის მთავარ სავაჭრო ქალაქებს. ამ მთავარ გზას კი კავკასიონის ჩრდილოეთიდან რუსეთი აკონტროლებდა, ხოლო სამხრეთიდან ირანს ჰქონდა ამ გზის სრული კონტროლის პრეტენზია. ამიტომ ასეთ გეოპოლიტიკურ და ეკონომიკურ მეზობლურ იზოლებაში აღმოჩენილი რუსეთი და ირანი ძირითადად თანამეზობლობდნენ და მათ შორის ხელჩართული ვაჭრობა იყო გაჩაღებული. შაჰაბასმა კარგად იცოდა, რომ ჩრდილო კავკასიაში დაღესტნის საშამხლო რომც დაეპყრო რუსეთს, ის ამიერკავკასიაში ვერ გადმოვიდოდა ამიერკავკასიური დასაყრდენის გარეშე. ასეთი დასაყრდენი რუსეთისთვის კი კახეთის სამეფო იყო. და შაჰაბასმა იმ 1605 წელს ყველასგან მოულოდნელად მის კარზე მყოფი კახთა მეფე ალექსანდრე კახეთში დააბრუნა. ამით გონიერი შაჰაბასი ისევ ორი კურგლის დაჭერას შეეცადა. ერთი კახელების გული მოიგო მეფის კახეთში დაბრუნებით, ხოლო შემდეგ რაც კახურ სამეფო ოჯახში დატრიალდა ცოდვა, ისიც კახეთის სამეფო ოჯახიშვილს გადააბრალა. კახელ ბაგრატიონთა ეს ოჯახიშვილი კი კონსტანტინე მირზა იყო, რომელიც სწორედ იმ დროს გამოუშვა მისმა აღმზრდელმა შაჰაბასმა დიდ პოლიტიკურ ასპარეზზე და ის მამას ალექსანდრეს გამოაყოლა კახეთში საიდუმლო დავალებით. კონსტანტინე მირზა 7 წლის ასაკიდან იმყოფებოდა კახეთის სამეფო ოჯახის მძევლად ჩაჰის კარზე და მას უკვე 23 წლის განმავლობაში ზრდიდნენ, სპარსულ ადათზე და ირანის უერთგულეს მოხელედ ამზადებდნენ. ირანიდან მამაშვილი 1605 წლის იანვარში გამოისტუმრა დიდი პატივით და ყიზილბაშთა ლაშქრის თანხლებით შაჰაბასმა. კახეთის მეფე ალექსანდრეს და მის ვაჟ კონსტანტინე მირზას შაჰმა შირვანის დაპყრობა და იქიდან ოსმალების განდევნა დაავალა. წარმატების შემთხვევაში კი შირვანის მმართველად კონსტანტინე მირზა უნდა დამჯდარიყო. არადა ალექსანდრეს სხვა გეგმები ჰქონდა. მან კარგად იცოდა, რომ რუსეთის ჯარი საშამხლოს უტევდა და კახეთის ლაშქრით შირვანზე გალაშქრებას ნამდვილად არაპირებდა. მას თორღვას ციხესიმაგრეში ელოდნენ რუსიელჩები ტატიშევი და ივანოვი, რომლებთან ერთადაც უნდა დაეგეგმა საშამხლოზე შეტევა სამხრეთიდან კახეთის ლაშქრით. აქ ეს ვალდებულება ალექსანდრე მეფეს ფიცის წიგნით ჰქონდა არაერთხელ ნაკისრი უკვე მოსკოვის წინაშე და ვალდებულიც იყო, რადგან მოსკოვი უკვე იბრძოდა საშამხლოს დასამორჩილებლად და კახეთთან საერთო საზღვრის გასახსნელად.
1605 წლის 8 მარტს ირანიდან წამოსულმა ალექსანდრე მეფემ და კონსტანტინე ბატონიშვილმა ქალაქ ძეგამს მიაღწიეს. მამაშვილს შორის უკვე დიდი უთანხმოება ჩამოვარდნილიყო. კონსტანტინე მირზა შირვანზე ლაშქრობას მოითხოვდა დაუყოვნებლივ, ალექსანდრე კი ფეხს ითრევდა. ის ასეთ გეოპოლიტიკურ განლაგებაში რუსეთთან პირის გატეხვას და შაჰაბასის გეგმით შირვანზე გალაშქრებას არაპირებდა. უკვე მოხუცი ალექსანდრეს იმედი გიორგი ბატონიშვილი იყო, რომელიც კახეთის პოლიტიკურ ასპარეზზე უკვე დიდი გავლენით სარგებლობდა. 12 მარტს გიორგი ბატონიშვილი მამას ეახლა ძეგამში მცირე ამალით. ძეგამში მივიდნენ რუსეთელჩებიც, სამეფო თათბირს ალავერდელი ეპისკოპოსი და მისი ძმა აბელ ანდრონიკაშვილი და რამდენიმე მეფის რჩეული თავადიც ესწრებოდა. კონსტანტინე მირზა ამ თათბირზე ყიზილბაშ მეომართა მცირე ამალით წარდგა მეფე მამის და ძმის გიორგის წინაშე. დარბაზობა ძმებს შორის დაპირისპირებით დაიწყო. კონსტანტინე მირზა შირვანზე დაუყოვნებლივ გალაშქრებას მოითხოვდა მამისგან და ძმისგან. გიორგი ბატონიშვილი და ალექსანდრე მეფე კი რუსეთის პოზიციაზე იდგნენ. ამით გაღიზიანებულმა კონსტანტინე მირზამ მოულოდნელად ხმალი იძრო ძმას გიორგი ბატონიშვილს დაჰკრა და ადგილზე მოკლა. მამა ალექსანდრე მეფე გიორგი ბატონიშვილის მნიშვნელობას შეეცადა, რომელიც ხმლით აჩეხეს კონსტანტინეს ხლებელმა ყიზილბაშებმა. ყიზილბაშებმა ასევე რუსთველი ეპისკოპოსიც მოკლეს და დახოცეს იქ მყოფი ყველა თავადი. კონსტანტინე მირზამ მამის და ძმის მოჭრილი თავები შაჰაბას გაუგზავნა, ხოლო მათი სხეულები ალავერდის ტაძარში დაამარხვინა. ამის შემდეგ კონსტანტინე მისგან მოკლული მამის უმდიდრეს სამეფო ხაზინას დაეპატრონა და თავი კახეთის მეფედ გამოაცხადა. ხელმოცარულმა რუსმა ელჩებმა კახეთი დატოვეს და ქართლს შეაფარეს თავი. შაჰაბასის პოლიტიკური მზაკვრობის უსასრულობა, როგორც ჩანს, ალექსანდრე კახთა მეფემაც ვერ შეაფასა ამ გამოცდილმა ადამიანმა. რადგან რაც იმ 1605 წლის 12 მარტს ძეგამში სამეფო დარბაზობაზე დატრიალდა, ამას ალექსანდრე მეფე ალბათ ფიქრადაც ვერ გაივლებდა თავში. არადა კონსტანტინე მირზა სწორედ შაჰაბასისგან ჰქონდა დავალებული, რომ თუ ალექსანდრე მეფე და გიორგი ბატონიშვილი შირვანზე ლაშქრობაზე უარს ითხოვდნენ და კვლავ რუსულ პოზიციაზე დარჩებოდნენ, კონსტანტინეს მამა და ძმა უნდა დაეხოცა. ასეც მოხდა. გადაგვარებული კონსტანტინე სამარა დარჩა მაშინ კახეთის სამეფო ოჯახი, რადგან ჯერ ყმაწვილი თეიმურაზ ბატონიშვილი ირანში იმყოფებოდა შაჰაბასის კარზე. არადა გამაჰმადიანებული და თავისი ოჯახის წევრების სისხლში ხელგასვრილი კონსტანტინეს მეფობა, რომ კახეთის სამეფოს სახანოდ გადაქცევის დასაწყის მოასწავებდა, ამას ყველა გონიერი ხვდებოდა მაშინ კახეთში. აი ასეთ მძიმე დროს აიღო თავის თავზე პასუხისმგებლობა ქეთევან დედოფალმა, თეიმურაზის დედამ. მეფის და გიორგი ბატონიშვილის მკვლელობის შემდეგ სწორედ ქეთევანი ჩაუდგა სათავეში კონსტანტინეს წინააღმდეგ ფარულ შეთქმულებას. ხანგრძლივი დროის მანძილზე შვიდობით ნაცხოვრებ კახეთში ყველამ ნათლად დაინახა, რომ შაჰაბასი მის წინამორბედ შაჰებს არ ჰგავდა და მისი მიზნები ამიერკავკასიაში გაცილებით უფრო საშიში იყო ვიდრე მისი წინაპარი შაჰების. ალექსანდრე მეფის მკვლელობა რუსული დიპლომატიის და მიზნების მარცხი იყო იმ ძიმე კავკასიურ გეოპოლიტიკურ კვანტში. ოსმალეთი მარცხდებოდა და მის ადგილს კავკასიის ასპარეზზე ირანი იკავებდა თანდათან. იდგა 1605 წელი. გააგრძელე საქართველოს ისტორია.